კიდევ ერთი სკანდალური წერილი საპატრიარქოს უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე პრეზიდენტს თურქეთის მოქალაქეებისათვის ორმაგი მოქალაქეობის მინიჭებაში ადანაშაულებს. გიორგი ანდრიაძემ ღია წერილით პარლამენტის თავმჯდომარეს და საპარლამენტო უმრავლესობას მიმართა. კეთევან გრიგორაშვილი მოგვიყვება დაპირისპირების დეტალებს. კეთევან, რას ამბობს გიორგი ანდრიაძე? ეხეთუნა, როგორც უკვე აღნიშნა, გიორგი ანდრიაძემ ღია წერილი გაუგზავნა პარლამენტის თავმჯდომარესა და მართველი გუნდის წარმომადგენლებს და ის ღია დაუპირისპირდა პრეზიდენტს. კონკრეტულად რა წერია ამ წერილში და რას მოითხოვს ის პარლამენტისგან, ამას თავად გიორგი ანდრიაძე გვეტყვის. ის ახლა ჩემს გვერდით იმყოფება. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა რომ იღებთ პირდაპირ ეთერში მონაწილეობას. კონკრეტულად რას მოითხოვთ პარლამენტისგან და რატომ დაუპირისპირდათ ასე ღიად საქართველოს პრეზიდენტს? სამწუხაროდ ლაზების ირგული განვითარებულმა მოვლენებმა წინ წამოწია ის სამწუხარო ასევე ფაქტი, როდესაც პრეზიდენტის მიერ ორმაგი მოქალაქეობა მიენიჭა პიროვნებას ჩვენი ინფორმაციით და ამის დაზუსტებას ხოთ სწორედ პარლამენტს ამტკიცებას მიენიჭა ისეთ პიროვნებას, რომელიც ღიად წლების განმავლობაში ეწევა ანტიქართულ საქმიანობას, კერძოდ არათუ აფხაზეთსა და ცხინვალზეა საუბარი, არამედ მთლიანად ქართველ ერს წარმოადგენს, როგორც სხვადასხვა არაქართული, ვთქვათ, ტომების გაერთიანებად, ლაზებს, მეგრელებს, სვანებს არ მიიჩნევს ქართველება და ასე შემდეგ. ამას ღიად წერენ ის და მისი ჯგუფის წევრები, მათ ეს ორგანიზაციებიც აქვთ. ამათ საპირწონედ არსებობს ძალიან დიდი ჯგუფი საქართველოს მოყვარული ლაზებისა, რომელიც წლების განმავლობაში, უკვე 15 წელიწადია ამ ჩვენი პროექტის ფარგლებში ჩამოდიან საქართველოში. ზოგმამათგანმა წინა პერიოდში, როდესაც სააკაშვილი არიგებდა მარცხნივ მოქალაქეობას 1000 ჯურის ადამიანზე და ჩვენ თავის დროზე გავაპროტესტეთ, შემდეგ ამთავრობასაც მიმართეთ, რომ გადაეხედათ ამ საკითხისათვის, აი იმ პერიოდში მოვასწარით და იმ ზანგებთან და ინდუელებთან შევაპარეთ რამდენიმე ლაზი და მათაც ესე მიცეს მოქალაქეობა. და ამ შემთხვევაში, როდესაც უკვე 17-მა ლაზმა, რომელთაც მოიწადინეს ასევე საქართველოს მოქალაქეობა, ზოგმა მათგან აი აქ თბილისის შემოგარენში შეიძინა მიწის ნაკვეთიც კი ეთქვათ უარი. და ამის ფონზე სწორედ მოქალაქეობა მიენიჭა ანტიქართულად განწყობილ ლაზს და რა ვიცი, მე მგონი სახადმოაზროვნე ადამიანში ეს პროტესტის გზნობას უნდა იწოდეს ელემენტარულად. ბატონო გიორგი, კონკრეტულად საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე რატო გახდა თქვენი წერილის ადრესატი? იმიტომ რომ ჩვენ ვიმართეთ იუსტიციის სახლს და მოვითხოვეთ იმ ადამიანების სახელი და გვარი, პიროვნებების ნუსხა, ვისაც მიენიჭა ორმაგი მოქალაქეობა. რო დაგვედგინა ეს პიროვნება შედის თუ არა, ვიცი რომ შედის, მის დადის ამ პასპორტით, მოძრაობს, გადაკვეთილი აქვს ევროსაბჭოს სივრცეც, მაგრამ გვინდოდა ამის ოფიციალური დოკუმენტური საბუთი. კონკრეტულად რომელ ადამიანზე საუბრობთ, ბატონო გიორგი? რამდენიმე დღე ამ თემაზე საუბრობთ, თუმცა არასახელებთ კონკრეტულ გვარებს და სახელებს. მგონი ერთი წუთით რომ არ იყოს და მე ვწდებოდე, ხო შეიძლება გამოაცხადოს პრეზიდენტმა სახელები და გვარები და არ იყოს ეს ადამიანი იქ და მე ბოდიშს მოვიხდე და ამთავრდება ეს უყოლაფერი და რო და სახელო ლამპიონების სახელი, ეხა კიდე ცალკე იმ პრობლემა შექმნება, პრობლემა იქ სადაც არის და ის მეტყვის რას მეჩოდი, რას მასახელებ. ეხა მე იურისტი ვარ და ამდენი ვიცი რომ რაც დაზუსტებით არ გაქვს ხელში ინფორმაციის, არ უნდა ილაპარაკო. ვამბობ ძალიან მარტივ რამეს. ვის მიენიჭა მოქალაქეობა? არ უნდა საერთოდ არ უნდა ვიცოდე თუ ესეთი კანონი არსებობს, აბსურდული კანონია, იმიტომ რომ ყველა მოქალაქემ უნდა იცოდეს და საჯარო ინფორმაცია უნდა იყოს ეს, ვის მიენიჭა საქართველოს მოქალაქეობა. თქვენ გაინტერესებს იმ კონკრეტული ადამიან, იმ კონკრეტულ ადამიანს მიენიჭა თუ არა საქართველოს მოქალაქეობა და ითხოთ ამაზე პასუხს, როგორც საქართველოს პრეზიდენტისგან, ისევე უკვე თავმჯდომარეს. ხა, პარლამენტი არის ზემდგომი გარკვეულწილად ორგანო, როდესაც დანაშაულს აქვს ადგილი, მას შეუძლია იმპიჩმენტის საკითხი დაძრა, შესაბამისად კითხვის მიმართვა შეუძლია, რომ ვის მიენიჭა ორმაგი მოქალაქეობა. მერე დავადგენთ ეს პირი არის თუ არ არის. არ არის და ძალიან დიდ ბოდიშს მოვიხდი, რა ვიცი კიდე რა იქნება. საჭირო თუ შეგვეშალა და თუ არის, მერე თვითონ იმჩნევა რა უნდა ქნა. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში საუბრობდა გიორგი ანდრიაძე. დღეს პრეზიდენტს ჰქონდა საშუალება რომ ეპასუხა ბრალდებებზე, თუმცა მან ჟურნალისტების კითხვა უპასუხოდ დატოვა.
Георги Андриадзис მოთხოვნას უკვე მოხვა გამოხმაურებების საპარლამენტო ორგანოშიც. პარლამენტის ოპოზიციის წარმომადგენლები ითხოვენ, რომ კონკრეტული სახელი და გვარები დასახელდეს და ამის შემდეგ უკვე განიხილავს ამ თემას პარლამენტი, თუმცა უმრავლესობის წევრები მზად არიან, რომ ეს თემა პარლამენტმა განიხილოს. Патриархос ирглево ესეთი მდგომარეობა, რომ ნებისმიერი განცხადება უკვე ხდება სკანდალის საფუძველი. ახლა თითქოს და პრეზიდენტმა მიანიჭა ვიღაცას მოქალაქეობა, რომელიც უნდა საქართველოს ტერიტორიის მთლიანობის წინააღმდეგ გამოდის და ასე თუ არის ვიღაცა, ვის ემალება ეს ანდრიაძე, თქვა ას გვარი, სახელი, როდის მიანიჭა, რა მიანიჭა, აი საქართველოს ქარაგმებით, რაღაც ფილოსოფიებით საუბარი, რომ უკვე ამან მიიღო აშკარად მარაზ მის ფორმა. ეს არის უსაფრთხოების საკითხიც ქვეყნისთვის, როდესაც არსებობს გარკვეული ინფორმაცია, რომ შესაძლებელია ორმაგი მოქალაქეების ქონე პირს ქონდეს რაიმე დანაშაული ჩადენილი, ან შესაძლოა იყოს რაიმე დანაშაულებრივ ჯგუფში ჩართული. აქ საკითხი უკვე სამართლებრივ ჭრილში გადადის და საჭირო არის უკვე შესაბამის პროცედურების გავლა, ამ დასკვნა, გამოძიება ფაქტები და შეიძლება კიდე დადგება საკითხი მოქალაქეობის შეწყვეტის შესაბამისი კონსტიტუციური საფუძვლით. ამიტომ მოქალაქეობის მიცემის თემა ეს არის თუ ძალიან საფრთხილო საკითხი, თუ არსებობს ესეთი ფაქტები, ალბათ საგარეო საქმეთა სამინისტროს შესაბამის სამართალდამცავ ორგანოებთან ერთად და მოგვეწოდოს ჩვენ პარლამენტს, თუ მოგვეწოდება ეს ინფორმაციები, ჩვენ ფორმატს მოვიფიქრებთ რა ფორმატ შეიძლება მშველობა. ამ თემასთან დაკავშირებით მიმართვა გავრცელა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ. აღნიშნა, რომ მსგავსი შემთხვევები ძალიან ცუდად მოქმედებს საქართველოს გარეთ მცხოვრებ ქართველებზე. მადლობა, პირდაპირ ეთერში ქეთევან გრიგორაშვილი საუბრობდა.